სამშვიდობისა. საქართველოს დემოკრატიის ინდექსის მიხედვით, ბოლო წლების განმავლობაში სტაბილურად იკავებს 108-ე ადგილებს შორის. Გასაკვირველია, კარგია 50 ქვეყანას რომ ჯობნით, მაგრამ არც ისე კარგია და შეიძლება ითქვას რომ ცუდია, როდესაც 113 ქვეყანა გვისრებს. Სწორედ ამ საკითხზე ვისაუბრებ დღეს ბერა პეტრეველთან და იაკობაშვილთან ერთად. Ბერა, შეთან შეკითხვით დავიწყებ. Როგორ ფიქრობ, რა განაპირობებს, რომ ჩვენ ესე სტაბილურად ვართ ასეულის მიღმა, თუ შეიძლება ითქვას? Მოგესალმებით, ეს რეიტინგები ახლია, ალბათ. ეს არის 2011, ის არის ბოლო, ეს არის 2006-დან დაიწყო მოგეხსენებათ და მე რა მგონი ახლა 2006, 2007, 2010, 11 დაახლოებით ესე ვთქვი 102, 108, იმიტომ ვთქვი და ახლა არ ამგონია რომ 2012-ში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე ახლა ჩვენ დიდი გარღვევა მოგვეხდინა. ხო, ნუ დემოკრატია. Ну, მოვახდეთ ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, დემოკრატიის კუთხით ხო წარმატებები ჩვენს ქვეყანას ბუნებრივია, ვარდების რევოლუციის შემდეგ ამ წარმატებული ნაბიჯები არ გადაუდგამს. ესა განაპირობებს ალბათ თავარი რაც არის. განსაკუთრებით ამ ხრივ ჩვენი საქმე უკან წავიდა 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ, მაშინ როდესაც ერთადერთი ტელევიზია, რომელიც ქვეყანაში არსებობდა, დამოუკიდებელი ტელევიზია, ხა კარგი იყო, იმედი ცუდი იყო, ეს მეორე საკითხია, ბევრს პრეტენზია ჰქონდა, ბევრს არ ჰქონდა, ბევრს მოსწონდა, ბევრს არ მოსწონდა, სხვა საკითხია, მაგრამ იყო ტელევიზია, რომელსაც ხელისუფლება ვერ აკონტროლებდა და გადიოდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. აი მაშინ როდესაც ჩვენთან იმედში შემოვარდნენ სპეცრაზმით, მე მაშინ ვამბობდი, რომ თუ ხელისუფლება იმედს არ გახსნის, საკაშვილი საბოლოოდ დაემსგავსება პუტინს, იმიტომ რომ აი პუტინისგან ერთადერთი იმ დროისთვის უკვე რაც განაცხადა მას ის იყო რომ ნუ პუტინმა დახურო NTV წაიღო და ასე შემდეგ გვახსოვს ეს პროცესები რაც განვითარდა რუსეთში და ერთადერთი ეს განაცხადა მასში სააკაშვილის პუტინისგან რომ პუტინს NTV-ც უკვე თავისი ტელევიზია ჰქონდა გადაქცეული და სააკაშვილის რეჟიმის პირობებში იყო იმედი. Იმ შემდეგ, იმის შემდეგ უკვე დამთავრდა საქართველოს ფაქტობრივად ჩემთვის პირადად და დამთავრდა დემოკრატიის საუბარი. მას შემდეგ გავიდა უკვე რამდენი წელი, ამის 5 წელი გავიდა და ო ვერა მოახერხეთ, ჯერ ვერ მივახციეთ იმას, რომ ქვეყანაში იყოს ტელევიზია, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით ვრცელდება. აი რაღაც ერთი თვეა, რაღაც ეს must carry-ის ამბავი 5 წლის თავზე გადაწყდა და ისიც ორი თვით. ხოლოდ არჩევნებამდე და ნუ ახლა ასეთ პირობებში ბუნებრივია ხა ჩვენ დემოკრატიაზე ვისაუბროთ და იმაზე რომ ჩვენ წინ წავიდოდით დემოკრატიის თვალსაზრისით ცოტა რთული. მე მგონი შეიძლება მნიშვნელოვანი რაღაცა თქვი თავისთავად სიახლე არ იყო, მაგრამ ის რომ ასეთი იყო იმედი, ისეთი იყო იმას ეკუთო და ამას ეკუთო და მაგრამ იმედი იყო ყოველთვის წყარო რომელიც გასხვებული რა სიტყოდა და ქვეყანაში სიმართლეს ვერ დამალავდი და ეს აიძულებდა სხვა ტელევიზიებს რომ თვალი არ დაეხუჩათ, რადგან ის თელ საქართველოში გადიოდა და სხვათაშორის უნდა ვთქვა და ყველა ვიცით რომ თებშების დაყადაღების მთელი საიდუმლო სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ არ არსებობდეს რაიმე არხი, რომელიც მოახერხეს. ხო, ხა, საუბარი რომ თებშების ხდება ამურჩევლის მოწყიდვა, ამ ცოტა ესეთი უკვე მე მგონი სასაცილოც აღარ არის ეს. Ну თავიდან გვეცინებოდა, მაგრამ ну საბოლოოდში სასაცილოც აღარ არის, იმიტომ რომ ხა მეცხრიახთან დაკავშირებითაც იყო ეს თემა აბსურდული, იმიტომ რომ ყველა მიცის რისთვის ჭირდება მეცხრიახ თებში, ჭირდება იმისთვის, რომ გააქცევოს სიგნალი. ხო, შენ როდესაც ეუბნები თქვათ ადამიანს, რომ თებში ჭირდება იმისთვის ამურჩევლი მოისყიდო, ამას ჭირდება დამტკიცება, ხო, ანუ მიდიხარდა ეუბნები, რომ მე შენ გაჩუქებ და მე ხმა მომეც ხო ეს არის ამურჩევლის მოსყიდვა. ხა თუ შენ რაღაცის სანაცვლოდ ადამიანს ხმის მიცემას არ შეხოვ, სხვანაირად როგორ ისყიდი ამურჩევლს? თანისტებში ყველა აქვს განაცხადებს. ესე მეორე, მაგრამ ეს სხვა საკითხია, მაგრამ მეცხრეხთან დაკავშირებით რაღაც ბმა შეიძლება და ეპოვათ და მე ვფიქრობ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს, როდესაც ქართული ოცნების მაისურებით არიგებდნენ ამ თებშებს და ამის გაკეთება საჭირო ნამდვილად არისო და ეს ბმა შეიძლება გეპოვა, რომ კი არ ეუბნები არ რომ აი მე შენ თებს გაჩუქებ და ხმა მომეცი, მაგრამ აი ეუბნები რომ ქართული ოცნება გაძლევს და ამით ერიბად ხდება, მაგრამ ხა მაესროსთან დაკავშირებით რაც მოხდა, ხო ეგ საერთოდ აბსურდს მივიდით, ან აბსურდამდე მივედით, ხოდი იმის გამო, რომ ეს თებშები იგივე თებშებია და თუნდაც ყოფილიყო იგივე თებში. თუ სხვა ტელევიზია თებში ვერ იყენებს რაღაცის გამო, რატო არ მაქვს უფლება გამოვართო და უთხრა რომ მე დავარიგებ, რომ მეც ხო მაქვს ინტერესი სიგნალი გავავრცელო, რისთვის რატომ საიდან არის ეს ამურჩევლის მოსყიდვა. საერთოდ აბსურდში ჩავარდა ამ თვალსაზრისით ხელისუფლება. კაი, ჩემოგია, შენ ახლა მოიარე კიდე რო თქვი ჩვენი საქართველო. იქით იყავი, აქეთ იყავი, ჩვენ გადაცემამდე საუბრობდით, ეს 102 ადგილი, 102 ადგილად, მაგრამ აი ესეთი ძალიან მარტივი ადამიანური კითხვა. რამდენად არის დღეს დაცული, რიგითი ამომრჩევლის, რიგითი მოქალაქის უფლება, რომ დილით ადრე ადგება მურშაბა დღეს 1 ოქტომბერს, წავა წყდარად, გადაშლის პროგრამებს, ან მანამდე წაიკითხავს და გააკეთებს თავის არჩევას, როგორც ეს უნდა ხდებოდეს? გამოვიდეთ იქიდან, რომ თვითონ ამორჩევლამდე არ მიდის ინფორმაცია სრულად, თუნდაც ემეტე რომ პრესის თავისუფლება, ინფორმაციის თავისუფლება არის შეზღუდული, ანტენების თებშების თემა ჩვენ უკვე გავიარეთ. შეიძლება ადგეს მიიღოს ადამიანმა ინფორმაცია ყველაფერი, ისოდეს და პრინციპში
ამ შემთხვევაში მომენტამდე სადანაც ეს ჩვენ ვართ ეხლა მისული, იმის თქმა შეიძლება რა, რომ უკვე ინფორმაციის გავრცელება საზრე აღარ აქვს და ამათ მას კრიტიკულ მიდგომებს და ასშენდენ დრო. ყველამ ყველაფერი დაინახა 8-9 წლის განმავლობაში ყველაფერი მოხდა. მოხდა ადამიანების მკვლელობა, მოხდა ტელევიზიების დახურვა, მოხდა ტერიტორიების დაკარგვა, ადამიანების გაღატაკება, მასობრივი ემიგრაცია. ამე აქედან რომ ვსივარ სტუდიაში და ვესაუბრები ადამიანებს, ახლას არაფერს არ ვეუბნები და უბრალოდ შეიძლება ეს მუხტი შევინარჩუნოთ, ან ის მუხტი უფრო გავაღვივოთ, რომლითაც ის არჩევნებზე უნდა მივიდეს და მე არ ვიცი ვიღაცას უნდა მისცეს ხმა, უნდა გააკეთოს კვალიფიციური ინფორმირებული არჩევანი. ამ შემთხვევაში, ამ სიტუაციაში უკვე თვითონ ის დღე არის მთავარი, როცა ადამიანი უნდა ადგეს და წავიდეს საარჩევნო უბანზე. თუმცა მე ხარ რაჭაში ვიყავ, ვესაუბრებოდი ადამიანებს იქ ადგილობრივები, ვინც იქ აძლევს ხმას, უმეტესად არიან ასაკოვანი ადამიანები, 80-90 ზოგჯერ მეტი წლის, რომლებსაც სახლში უნდა მიუტანონ. ხუთი და მთელი ამ წლების განმავლობაში იყო ძალიან ელემენტარული. თავზე მათგანან და მეუნებიან ხუთიანი შემოხაზეო. ეხლა ეს შეიძლება ამ ადამიანების რიცხვი მთლიანად ამორჩევლებთან შედარებით აი ამ ფონზე ბევრი არ იყოს, მაგრამ ეს არის ეს განწყობილი. ვისაც ხუთი მე აქვს ის ვისთან ის რა თქმა უნდა ის ეხლა ეს უნდა გაკონტროლდეს, მაგრამ მთლიანობაში იდეაში ეს არის ფსიქოლოგიური ფონის არანორმალური ფონი, რომელიც ამ ქვეყანაში იქმნება და იმ 90 წლის მოხუცის დაშინებით შეიძლება ვიღაცა 30 წლის ახალგაზრდას დააშინონ უბრალოდ რა. ვერანაირად ვერ ვიტყვი, ეს ყველაფერი არის თავისუფალი, ეს იყო მოსალოდნელი, რომ ასე მოხდებოდა. ჩვენ წეღან საუბრობდით და დაუშვით იმედის დახურვასთან ერთად დასრულდა აქ დემოკრატია, მაგრამ აქ დემოკრატია არც არასოდეს არ ყოფილა. 2004 წლიდან დაიწყო კონსტიტუციის ჭრა, კონსტიტუციის კერვა, კონსტიტუციის მორგება და პრინციპში ალბათ ლოგიკურიც იყო, რომ ჩვენ მივიდოდით 2007 წლის 7 ნოემბრამდე, თუმცა აი აგვისტოს უმამდე თუ მივიდოდით, მე ამას მართლა ვეღარ განსაზღვრავდი უკვე და ეს ალბათ ბევრისთვის გარდამტეხი მომენტი იყო ცხოვრებაში. მე და აი ახლა ბევრი საუბარია დაშინებაზე. არის რაღაც კონკრეტული ფაქტები, ეს შენი ინფორმაციით რეალურად და ბევრი ადამიანი ამას უარყოფს და ჩვენც ვიცით, რომ არიან მთელი რიგი ექსპერტები, იმ წუთში იტყვიან, რომ აბა მომიტანეთ დოკუმენტები, ამ დოკუმენტების მოტანა შეუძლებელია ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც დააშინეს, ხლა ის ბუნებრივი არ გამოკვება მოწმეთ, მაგრამ აი შენი ინფორმაციით ეს რა მასშტაბი აქვს ამ დაშინებას? იცი რა, დაშინებასთან დაკავშირებით მართლაც რთულია რამე ზუსტი თქმა, თუნდაც იმის ეს გამო, რომ დაშინებული ადამიანი დაშინებული ვარო არ ამბობს, იმიტომ რომ თუ ის დააშინდეს, საერთოდ არ ხარ საუბრობს ამ თემაზე და ეს რა თქმა უნდა ძალიან რთულია ხო მასშტაბებზე გამიჭირა, იმიტომ რომ ამ ოქ თემაზე საუბარი საბოლოო ჯამში სპეკულაცია გამოდის, სწორედ აი ასეთი ფაქტების არარსებობის გამო. ჩვენ გვერდს ხსმენია ფაქტების დაუმტკიცებლობის გამო. დაუმტკიცებლობის გამო, იმიტომ რომ ხა მე რომ გითხრათ, მე პირადად შემხედრია ვინმე ვისაც უნდა პერსაუბარში ვთქვა ჩემთვის, რომ დაშინებული ვარ, ხო და მითხრეს რა თოფი დამადგა ვიღაცა და ხა ესეთი რამ არ მომხდარა. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ხშირად გვესმის ფაქტები სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ. ჩვენ ნახეთ ვიდეო კახეთში, როდესაც პედაგოგმა ივანიშვილი, ჩემთვის ეს უკვე ერთი, მაგრამ ფაქტი არის, როდესაც პედაგოგმა ივანიშვილი არ შეუშვა ოჯახში და შემდეგ მიდის განამხები ჯგუფი და ეს პედაგოგი ეუბნება, რომ შემომეშვა ოჯახში, მე ხვალ სამსახურში არ ვიქნებოდი. შეიძლება იმისთვისაც არავის არ უთქვამს პირადად, რომ ხა ივანიშვილი ოჯახში არ შეუშვა, მაგრამ იმის ქალის არგუმენტი რა იყო? აი აგერ ჩემი კოლეგა გაუშვეს იმის გამო, რომ ის იქმარი ქართულოსნებაში იყო. მორჩა დამთავრდა. აი ამ ქალის სინქრონი უკვე ფაქტია, რომ ამ კუთხით პრობლემები არსებობს. მე შეიძლება არ შემხვედრი ადამიანი, მაგრამ იმ პედაგოგს, რომ გონია, რომ თუ ივანიშვილი სახლში შემოუშვებს, ხო, მას გააგდებენ სამსახურიდან იმის გამო, რომ ვიღაცა გააგდეს, რომ ქმარი ქართული წევრი ყავ და ეს უკვე პრობლემაა ქვეყანაში. აი ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ქვეყანაში ამ კუთხით არის ცუდი გარემო შექმნილი. ძალიან დიდად ვთქვა. ხო, არ მეორე უფრო ტყუილად გონია. მას აქვს ფაქტი, ხო? და ის რომ ადამიანები თუნდაც ასე ფიქრობენ, ამის გამო ეშინიათ და მათ აქვთ ვიღაცას გაუგონიათ, რომ ვიღაცა გაუშვეს. იქ მეზობელი, იქ ნათესავი გაუშვეს. ხო, საბოლოო ჯამში ქნის აი ამ გარემოს. ანუ აქ შეიძლება პირდაპირი ტერორი, როგორც 37-იან წლებში იყო რაღაც ასე იარაღით ასე შემდეგ არ მიდის, მაგრამ აი ესეთი ინფორმაციების გავრცელება თუნდაც ვიღაცა გაიგო, იქ ერთი გაუშვეს, სამ შეეშინდა, იქ სოფელში ორი გაუშვეს, 10 შეეშინდა და საბოლოო ჯამში აი ასე წრე იკრება შეშინებული ადამიანი. მინდა გითხრათ, ჩვენთან ერთი წუთი გჩება რეკლამონდე, მაგრამ მომასწრებთ ამას საუბარს, უნდა გითხრათ, გუშინწი მე ვიყავი ჩემ სოფელში, ანუ მე შეროგძანერობ ესე გეგეთი ადამიანები არ გვინახავს, მე ვნახე ესეთი ადამიანები, თინახი და შროს ქონდა შაბათს შეხვედრა, წინაღამით ჩამოიარეს თინა მარციცის, ეხლა ეს ამბავი ალბათ თუ უსვეს ტელევიზორს გაიგებს და წინაღამით ჩამოიარა პოლიციამ და
90% ოჯახების ძალიან ბევრი ოჯახში ხო უგან არ შევიდნენ შევიდნენ და უთხრეს რომ იქ არ გახვიდეთ თორე შეგეკვდებათ პრობლემები რაღაცნაირი ბიზნესის გამო ეს ძალიან კონკრეტული რამ არის ესე ვთქვათ და ახლა როგორ უნდა ხდება ამის დამტკიცება და თუ საჭირო გახდა თუ იმ უთხრის დამტკიცების შემდეგ რამე მოხდება ნუ მე ამაზე ვიზრუნებ და ახლა ვთქვათ როგორ ხდება ხო როგორ ვსაუბრობთ ხო ადამიანებს შეიძლება რომ არაფერი არ გავიგოთ ვიცით რომ გამკეთებლები არიან რა თქმა უნდა არის ცნობილი ეს ფაქტები თუმცა მე მინდა მერაბის თემას დაუბრუნდე ეს ქალბატონი რომ ამას არ შეუშვა ოჯახში ბიზინა ივანიშვილი ეს ჯერ კიდე არ ნიშნავს იმას რომ ეს ქართულ ოცნებას ხმას არ მისცემს ამ ქვეყანაში ამ შემთხვევაში არის გამოხატვის თავისუფლებაზე საუბარი რა რომ მე ვაძლევ იმას ხმას ან ის მე სიმპათიურება ან იმის პროგრამას კითხულობ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბევრი ადამიანი ერიდება ამაზე საუბარს ბევრი ადამიანი ამბობს რომ ის დაშინებულია შეშინებულია მუშაობს ეშინია რომ გაათავისუფლებენ სამსახურიდან თუმცა ამ იმ ციფრებს შორის რაც არჩევნებს გაფიქსირდება არ ამგონია ტოლების ნიშანი იდგეს. ჩემთვისაც რა თქმა უნდა არის ფაქტები ცნობილი. ეხა შეიძლება პათეტიკას ჩამეთვალოს, რიტორიკას ჩამეთვალოს, მე მოუწოდებ ადამიანებს, რომ არაფრის არ უნდა შეეშინეთ, უბრალოდ თუ უყართ თავიანთ ქვეყანა. რაიმდენად მარტივი სიტუაციაში ამოვშით ეხა ჩვენ, რომ უბრალოდ ძალიან მარტივად უნდა გადავწყვეტოთ ეს ამბავი. აი რამდენიმე თვის შემდეგ შემეხმიანა Facebook-ზე ახლობელი მეუბნება, რომ ჩემი დიშვილი გაათავისუფლეს სამსახურიდან, მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და ცოტა იაქტიურე თუ და ისეთი კითხვა დაუსი, მე მეუბნები მეთქი, მაგას მეთქი და არაო ზოგადად ჟურნალისტებს და აი ამ თემაზე იქნებ დაწერო თუ რა და დაწერთ მე უთხარი ილაპარაკებს მეთქი ეს ადამიანი და არაო ეშინი. ხო და აი ეგ არის თავარი პრობლემა, მაგრამ თუ შეგაბრუნებს საუბარი რეკლამის შემდეგ. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენ საუბრობდით აი ამ პროცესზე, რაც არის წედა საარჩევნოთ შექმნილი, ჩვენ საუბრობთ რა არის ეს დაშინება. ეხლა ერთი რამ მაინტერესებს. დაშინებასთან დაკავშირებით, უცბად ჩვენ საუბრობთ ფაქტების არსებობის გამო, რადგან დაშინებული ადამიანები იშვიათად ლაპარაკობენ ამის შესახებ. საუბრობთ ხოლმე ირიბი და მტკიცებულებების შესახებ, როგორც მე მოვიყვანე ერთი მაგალითი და მეორე ჩემთვის არის მტკიცებულება დმანისის შემთხვევა, როდესაც ქართულმა ეცოცნებამ ვერ იპოვა ადამიანი, ვინც მიაქირავებდა მას ოფის და დმანისში დადგა გუჯაბიძე დმანისის. დმანისში არ მოგვი სამხრეთ საქართველოს. ადიგენში უკაცრავ, ჩემეშალ ადგილი, ადიგენში დადგა კარავი. იმის გამო რომ ახლა როგორ წარმოვიდგინო რომ ადიგენში არ აღმოჩნდა ადამიანი, ვინცაც ჰქონდა სურვილი ფარტი გაექირებინა, ამაში ფული აიღო. ყველანი დიდრები არიან ადიგენში. ეს არის შეიძლება პირდაპირი არა, მაგრამ ირიბი მტკიცებულება იმისი, რომ ქვეყანაში ეს პრობლემა დგას, იმიტომ რომ ჩვენთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელია ახლა ადიგენში არ აღმოჩნდეს ადამიანი, ვისაც მოუნდება რომ ბინა გააქირაოს. აბსოლუტურად წარმოუდგენელია. ნუ ჩასო დემოკრატიის აუცაიდერები ვართ ახლა თვალსაზრისით, მაგრამ ახლა თქვა ჩვენ დამტკიცებაზე ვსაუბრობთ. ახლა ესეთი ძალიან მარტივი და შეიძლება ითქვას რიტორიკული შეკითხვა, თუმცა ეს არ შეიძლება რიტორიკული იყოს იმ ქვეყანაში, სადაც ეს რიტორიკული შეკითხვა, რასაც ახლა დავსვამ, იმ ქვეყანაში ცუდი ვითარებაა. კი, მაგრამ ძალოვანი სტრუქტურები ჩვენთან ვისაც ევალება, თქვა ამის გამოძიება, ესე ნეიტრალურები არიან? კი. არა, რანაირად არის? აი, უცებ საუბრობთ დამტკიცეო, ვინმე როგორ თქვის, როგორ და დამტკიცებს უკვე ხანდა შეიძლება. აი, ნეიტრალური ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები ელემენტარულად, როცა მასთან მიდის საპროტესტო აქცია და გამოხატავენ პროტესტს, მიშამიშას არყვერიან. ეს ჩვენ გვახსოვს, ეს იყო 2009 წელში, ამის შემდეგ საბოლოოდ რაზეა საუბარი, მე არ ვიცი. და მეც როგითხარით ის შემთხვევა გუშინ წინ პოლიციის წარმომადგენელი დადიოდა და როგორ ხდება ამ დროს დამტკიცება საინტერესო პოლიცია ისთვის შექმნა კაცობრიო პოლიციის მოიგოდა და სასამართლო და მე მაინტერესებს მამბალე რაში გჭირდება ეს დამტკიცება ამ შემთხვევაში ჩვენ ხო ვიცით რომ უბრალოდ ხდება არა ყველაფერს ხედავს ყველა საბოლოო ჯამში ხა ეგრეც არ არის იმიტომ რომ არა, კაი, როცა ასეთ მტკიცებულებები, მაგრამ მტკიცებულებების არარსებობა იმას არნიშნავს, რომ ჩვენ საჯულების როლი აი ამ სიტუაციაში მივანიჭეს დასავლეთს. ჩვენ ყველა ხელისუფლებაც, ოპოზიციაც უყურებს დასავლეთს. ისინი რას იტყვიან? არჩევნებს გაყავდა, ესე გაყავდა. გახსოვთ, ოპოზიცია გამოდიოდა და 2008 წელს რომ იმიტომ დავშალეთ აქცია საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, რომ ბუშმა მიულოცავ რა. ანუ ახლა რა ბუშმა რაღაცა რო გითხრას, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ხო, ეგრეა და წავიდეთ სახლებში, თუ როგორ არის საქმე. ანუ ივანიჭეთ საბოლოო ჯამში დასავლეთს საჯულის ფუნქცია, ანუ დასავლეთმა უნდა გადაგვიწყვიტოს ეს აქ არის თუ არა დემოკრატია, სამართლიანი არჩევნები ტარდება თუ არ ტარდება და ეს ფაქტები სწორედ მე იმისთვის არის საჭირო, რომ გასაკვირველია ესე მარტო და დასავლეთის შემდეგ ეთქვის, რომ
Ara, gaut fakte bi dașine, bise se gars dașine ba. Amaze aris. Amaze getuis khilisuplebats. Ara, dașine. Miuxedavat imisa, ro chenze meti faktebis esodineba. 17 mtkitsebulebats eknebat qolo shemtkhoshi. Gasavletistvis samjuris funktsiis minicheba, tu martla mukhta eseti ram ari urdes shestuma, imita. Ara, nu ese me akhla apaseb situatsia. Kho, garem osuda da utkvams. Ratkoma, garem qolo mishcheluria dasavlet. Egeti ikneba ra, magra chven unda shevetsadot ra ubralot ra ro isodet ayam chikas tu avirchet chven prezidenta dasavlet imas aghiarebs. Saerto ina saem chikastanas gamonakhos ausilebat ase ro dasavlet am shemtkhovashi aris irchio saciroa tavisupal saarchemno dasavlet am shemtkhovashi aris saarchemno bechedi da ro kondes vigatsam khelisuplos unda utkhras garedan imtoro shegindan es archris rom shen ara gak tavisupal garmeva chota gamoas mera modis sheleba ertsas da ertsas taomat et ertsas sachineba mina gitkhrat kai dashenebas vero apkitsot gushi shemodivar aeroportidan es ara zdel gadasamoqvebeli amjerat arts khvata shoris utskhveli damqvirobelebistvis da aeroportis khridan și văsuri vidre la misabortal de tabacuri de setrabes. Coi las metrși aris naționaluri muzgrau bizbaneri, metisargebeli este tot cotras, coi las metrși ubralot, dar certi sua partidis, arceti baneri. Și le grode să-ți gave chit chiar moștaru aris eseti canoni, romese cu smischerzo companie, și sunt amia, și basum da mi se upleba, vi se sunt amia, chira, o zdah, mai am companie, zbă unde roh, mai la baneri, mie chira, vine la baneri. Autor, companie, să-i dau și rabit, beuri. Ala, rabate, să se sunt, să se tucate, să se sunt, să se tucate, alibisi. Chiar dacă nu e bun disurubit, de atunci asurubit. Mai am iar avut arii sabut, chiar și armi ce găsmeau. Avut siro, este companie, ar că Google a fost pe da, că Google a fost pe gubre bismien arii șecmeli. Este în schedan de lis metro staru arii. Este așa cum este artul lui înșeno bai care magati opisi. Mate cu tunt ala baneri tipul și mate cu tunt aseve lift epși. Reclame bizgan tau seba da arii mopeni li cemtan magal tigmi smasiv și arii vinme ceacianidze. Romeli arts cam migia. Vinari sa. Ho, samarșu tot accept și da, și ne da, și monopolizire bulianu, mat es. Segmentul Tavidan Vidaika, SSI, o da, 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 da, o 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 da, partiis concurenteps, da, utmus, sareklamu, adgili, am șem, tuhești, gigulovat, pilis, meriki, erari, ar fi ulubri, malčinosani, partiul malčinosani, romilic, anuandes, naționalul muzreobas, da, mistui, sam partiis, arčenim, și damars, heba, esaris, sulcot, asvitui, da, sasamartlos, kansas, žiris, kamzi, amušenist, opas. Mira, ce nu cure, da, și neba, zaladobas, plus, să zicem, telefonul, banalizație, spagam, ce cure, ne bi smeri, canone, bi miu, te se gamu, discohana, și ce nu era, cu ana, ce ulia, miu, da, miu, ტიმის არო საუბარია თითქოს ოლიგარქიაზე გაიყიდება ყველაფერი ჩვენიერს გეტყვია რომ რაგინად კანონში ესე წერია რომ ერთ პარტიას აქვს უფლება რომ გაუშვას ტელევიზორშიც სამაშუტო ტაქსში ძილჩიც ეს პრობლემა ვფიქრობ უფრო იქნება გამონდერებს რომ კანონში არ წერია რომ ეს არ შეიძლება კანონში ცხადია რომ არ წერია არა ხო და არა ჩემთვის პრობლემაა რომ არ წერია იმიტომ რომ კანონი საერთოდ არ წერია იმიტომ რომ არ უნდა რომ ჩაეწერა ხო კანონის თუ არეგულირებს სარეკლამო დროის განაწილებას ტელევიზიებში, არეგულირებს თქვა საინფორმაციოში დროის განაწილებას, იმავე კანონით ჩემი აზრით, იმიტომ რომ ყველა ტელევიზია არ ეკუთვნის მათ. ამიტომ სადაც რაც ყველა ტელევიზია არ ეკუთვნით, მათ ეს განაწილეს. ხო, ეგ არ ვიცი რატომ, მაგრამ ესე არის, ხო და თუ როდესაც საერთაშორისო კოდექსზე მიდიოდა მუშაობა, მე ვფიქრობ, ოპოზიციურ პარტიებს ყველაფერზე უნდა ეფიქრათ და მათ შორის ამ თემაზეც უნდა ეფიქრათ და აი ესეთი საკითხებიც უნდა დარეგულოს, კან არა მარტო სარეკლამო დროის განაწილება უნდა იყოს, თქვათ თანაბარი, არამედ თქვათ სარეკლამო ადგილების განაწილება და ასე შემდეგ. ეხლა მეცხრე ახის კერძო კომპანია, მაგრამ მას კანონი უგრძალავს ვიღაცა მიზანჭოს პრიორიტეტი, ხო, წინა საერთაშორისო რეკლამებში. აი ის ავტორი აი ამ კომპანიას, ესეც კომპანიას კერძოა, მაგრამ მასაც შეიძლება კანონმა დაუდგინოს შეზღუდვები, რომ ყველა ქალაქში ყველა ბანერის მიქირავება წინასაარჩევნოდ არ შეიძლება ერთი პარტიისთვის, როგორც ეს არის თქვა სატელევიზიო რეკლამაში. Ну, ანუ ხელისუფლება შეუძლია თქვა, რა ხდება, ბატონო, ესეთი კანონი მივიღე, რაც კანონი არ მიკრძალავს, მე იმას გამოვიყენებ და იყენებ. Და ეს არის ესე თქვა, თქვენ აკაური სამართალი ესეა. კარგი, აბა ჩემოგია, ესე იგი, ეს ბანერების თემაც გავიარეთ. ის ინფორმაციის შესახებ რა სიტყვი რომ ხელისუფლება აპირებს ბასეულების გამოყენებას. Ამ ბასეულების გამოყენებას საარჩევნოდ. ესეც ერთ-ერთი დაუმტკიცებელი ინფორმაციაა, მაგრამ რა ვიცით ამის შესახებ. ახლა ჩვენ როგორც უყურებთ ხოლმე რესტორნებში არის ხოლმე შეხვედრები, ხან მასწავლებლები არიან ხოლმე, ხან ექიმები არიან, მე შეიძლება ვინმე მოწინავე მეჩაიეებიც მეტყვი, მე არ ვიცი, ვინც კი არის დასაქმებული საჯარო სექტორში, სულ ყველა არის აბსოლუტურად ტერორის ქვეშ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა ადამიანი რომ არის ყველაზე მასწავლებელი და
ის დადის ამ შეხვედრებზე, ეს კიდევ არნიშნავს იმას, რომ ის მაინც და მაინც ნაციონალურ მოძრაობას და იმ კონკრეტულ კანდიდატს მიცემს ხმას, ვინც რესტორანში ეპატიჟება. დადიან, გამოყენება იქნება, ყველაზე მშიშრები შედგებიან, ყველაზე დაუშვოთ პასუხისმგებლობის გრძნობით აღჭურვილი ადამიანები გააკეთებენ სწორ არჩევანს. Მე არ ვთვლი, რომ აი ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, კიდე იგივე ამ სარეკლამო კლიპებს, კიდაც იგივე ბანერებს, ამათ იმხელა ანტირეკლამა გაიკეთეს ამ სხვა წლის განმავლობაში, რომ წესით და რიგით ვერანაირმა რეკლამა 100%-ით რო ქონდეს სატელევიზიო რეკლამაც აღებული, გარეთაც რეკლამა. არა, მე რას ვამბობ, თუ ადამიანი ჩაოფიქრდება ამას სულ ყველაფერს და ამორჩეველი, სი ამორჩეველია, იფიქრდება ინფორმაცია. მესმის, ეს ინფორმაცია ვაკუუმში ხარ. არა, მე რა ამ 9 წლის განმავლობაში რა ინფორმაცია უნდა იმას, რომ მოკლეს გირგულიანი, მოკლეს რობახიძე, რომ დაიკარგა კოდორის ხეობა. Amas agar ჭირდება ახალი ინფორმაცია, ხა მე რო გამოვდივარ ტელევიზორით და ამაც რაღაცას რო ვამბობ სიტუაციაზე, ან თქვენ, ან თქვენ, ახალს ფაქტიურად არაფერს აღარ ვამბობთ. ჩვენ ვიმეორებთ, შევახსენებთ ამას და მე არ ვიცი, ისე სამარცხინო დაიკარგა ტერიტორიები, რომ ამის შეხსენება კიდე არის ვინმესთვის საჭირო, მით უმეტეს იმ დევნილი ადამიანებისთვის, რომელიც სამარცხინო დასახლებები რო არის აშენებული. განა ამას რამე რეკლამა ჭირდება? მე ხა მივიდე წერომანში და უთხრა ამათ, რომ დღეს საქართველოს ნაძირალა ხელისუფლება ყავს. ეს სრულიად ზედმეტია. მანე არის ის, რომ იგივე წერომანში ყავს ხელისუფლება. რა თქმა უნდა ყავს. რა თქმა უნდა, ყავს, რომ ის არა, ის მხარდამჭერი, რომელიც ყავს, სხვანაირად არის მხარდამჭერი. იმას სხვა ინტერესი აქვს, უბრალოდ ამ ამბავში და შე რამდენი ინფორმაციაც გინდა მიაწოდე. მაგას აზრი არ ექნება უბრალოდ. გია მხარდამჭერის სამშაულებს ვერაფერი შეკითხვა მე დაგისვა მხარდამჭერებს შეაურო და მე მინდა ერთი პრეზიდენტის ძალიან მოკლე სულ რამოდენიმე სიტყვა თქვა, როგორ ხედავს ის 1 ოქტომბერს და რას თან გვაქვს ჩვენ საქმე. 1 ოქტომბერი არის ყველა ამ კორუმპირებული ელემენტის, ყველა ამ კრიმინალური ელემენტის და ჩვენი დამხრობის ბოლო მცდელობა, უკანასკნელი გაფართხანება. ვინ იგულისხმება ლევან ამ კრიმინალურ ელემენტებში და ამ კორუმპირებულ ელემენტებში პირდაპირ და ბიკი ბუკების გარეშე რომ უპასუხო თქვა ჩვენს და გავიაზროთ, ხომ გითხრა ადამიანმა და უნდა ვიცოდეთ ვინ არიან ესენი. ხო, ნუ პრეზიდენტი ვის გულისხმობს? გულისხმობს ქართულ ოცნებას. აქ წალსახა ის ყოველთვის მათზე მიანიშნებს, თუმცა არასოდეს თქვა დივანიშვილის სახელს არ და გვარს არ ამბობს. რატო არ ამბობს, ეს კიდევ მეორე საკითხია, მაგრამ საბოლოო ჯამში ხოლოდ ქართულ ოცნებას გულისხმობს ეს ამაში? კი, მე ვფიქრობ, რომ ხოლოდ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ დღეს მას სხვა ოპონენტი ვის მიმართაც ეკნება ასეთი აგრესია. მე მაგი არ გითხრა, საკურო ქართულ ოცნებას პირველ რიგში გულისხმობს, მაგრამ მე ვფიქრობ, ვიცხფას არაძლევს ყველა ამას გულისხმობს. დიახ, რა თქმა უნდა. მე ესე მგონია, რომ რა თქმა უნდა. ხლა ამას არ დაუყვია, რა ნაწილაკი. მგონი არ რომ პოლიტიკურ ოპონენტებზე საუბრობდა. ხო, მაგრამ მაგალითად შენ როცა დასაწყისში განაცხადე რომ აქ დემოკრატია ესე ვთქვა არ არისო, მე მგონი ესე პირდაპირ მოწინააღმდეგეებში ჩაიწერა. ნებისმიერი ადამიანი რომელიც კრიტიკულად არის განწყობილი, თუმცა არ არის დავშთ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი, ის არის პოტენციურად პოლიტიკური ოპონენტი, ასე რომ მე ვასიკოს აბსოლუტურად ვეთანხმები, ის გულისხმობდა სულ ყველას, ვინც მას არ ეთანხმება, ანუ ვინც ჩემთან არ არის, ის ჩემი მტერია რა. ანუ ეს არის ჩვენი მისიაზე უკანასკნელი გაფართხალება, გაბარძგვალება, მე არ ვიცი ეს რა ტექსტებია, რა ტერმინოლოგია, ეგაც ოჯახში არ არის გაზდილი რა, არც უნდა ვიცი. და არჩევნების შემდეგ რა უყურებ, ეს ხო პირველი გამონათქვამი არის, შეიძლება არჩევნების ესეთ დღით დასახვა. არა, აი მე ამ შემთხვევაში, ამ შესახებ გვირის პალიტრაში ჩემ სვეტში დავწერეთ და რამდენჯერმე ეთერშიც თქვი, რომ ჩემ ერთადერთი ოცნება მაქვს, რომ საქართველოში ნახო არჩევნები, რომელიც არ იქნება სიკვდილის სიცოცხლის საკითხი და არ იქნება ომი. როდესაც საქართველოში პოლიტიკური მოთამაშეები არჩევნებს არ შეხედავენ როგორც ბოლო დღეს და რაღაც არმაგედონს და არ იტყვიან, რომ აი დღეს მთავრდება ყველაფერი, ან დღეს, ან არასოდეს და არ იქნება რაღაც თავკრუს, ან როდესაც პოლიტიკურ პროცესს ჩვენი პოლიტიკოსები შეხედავენ როგორც პოლიტიკურ პროცესს და მეტს არაფერს ამის იქით, მაგრამ ჩვენ დღეს მივხვდეთ იმისა, რომ 21 საუკუნეა, მივხვდეთ იმისა, რომ 2012 წელია, მივხვდეთ იმისა, რომ ამბობთ, რომ საბჭოთა კავშირი დასრულდა, ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას ამტკიცებს, მაინც საუბრობთ იმაზე, რომ ვართ ჩვენ და არიან მტრები. ხო, როდესაც იმ ადამიანმა პატიოსანმა კაცმა ეუთოდა ახსენა ლენინიზმი, მან განმარტა რასაც გულისხმობდა, პირველ რიგში ამას გულისხმობდა, მარტო იმას კი არა, რომ ვინც ჩემთან არ არის, ჩემი მტერია, ამას რა უჭირს? ხელისუფლება ამბობს, რომ ვინც ჩემთან არ არის, ქვეყნის მტერია. ნუ კომუნისტები ამბობენ, რომ უბრალოდ ხალხის მტერიაო, რა ხემოთ ქვეყანა დიდად არ აინტერესებს. ხალხის მტერიაო ამბობდნენ და ესენი ამბობენ ქვეყნის მტერია, ანუ ოპონენტი თუ ხარ, შენ მარტო მის მტერი კი არა ხარ, ქვეყნის მტერი ხარ, აქ დამთავრდა, ჯვარი გაქვს და საკურველია და რეკლამებში ვთქვა, რომ იმ პატიოსანმა კაცმა რო დაიბარა ლენინიზმიაო ეს რა და ესე იგი წასულა სულელი კი უძახეს, მაგრამ ესე უდასტურებენ, ეს არის ლენინიზმი, რასაც ხო ჩვენ ამაზე საუბრობთ, რეკლამაა ჩვენს ეთერში.
Zelde Bakosulio, ce s-a obrupt, da, și din baze, ce s-a obrupt, timp care bazrumel ține să arce notarii și credi liberti, na, kithomi de dausua. Magrabanam de binda galonoclu, urat mai reclama romidis, cadri romișleva de cozdat cu toate țările, s-ar ce nebam de dace de litare, litare, da, mă vedro se sari, stare, ghid, odesat, țalian de dialba tobit, isacabelul televizie, big abortaven, tavisi surul, trasa cu ruelia, mețhria asta, maestros, mauțca în lobita, nimitorul este mati surulia. Meu, mi-i dau vreo, tu caro, zogada, isro, cu ana și arsevos politico, se viste televizia, mi-e pira de tarmă, sunt stibe, ci mi-e mușa audita, ci mi-e patronism, mi-e vart, mi-e hia duam bob diamas, conde certi pretenzii, o desfăr bătăni bătrici au vida politica și mi-am văzut aro, is televiziunea se mai distanțează ba unda muhechtina. Mag am și întrebat și armăm tot, spăgal teatru, mi-ți arhiari politicosist televizia. Îmi tăm rom, salsa ca ceva vise pentru propaganda asta, mereu și izleba că am văzut ceva propaganda, propaganda super ispre, pentru politicosist mi-ți televizia, să tartuli, tartuli ai os obiecturi, ai obiectura tartuli aroi, os obiecturi, da, aici din gândul din are, esari problema cu aici. Magram, tu ce n-ai văzut situația? Să machem de grație imediat da ihura ce în guax conda erti politicosis randomime televizia da aketxare saertot iqo tsarieli aha im ertis arsebobas jobia iqos meore tundas mis mimart isis politicosis iqos magram nu ertmeti gaatsonas ro da ertma ragatsa moqves da meorem gansxvebuli momiqves da mereme gamovitano das anu es ari zalyan tsudi situatsia kveqanashi magram ara isi rats iqo akande iqo varese anu imas jobia anu erts jobia iqos ori მაგრამ იდეალური იქნებოდა რა თქმა უნდა ქონოდა ერთი საზოგადოებრივი მაუწყებელი მაინც რომელიც იქნებოდა დაბალანსებული რომელიც მიმართაც არ იქნებოდა პრეტენზია რომ შენ ხარ პროპაგანდაში ჩართული სამწუხაროდ მის მიმართაც ეს პრეტენზიები არსებობს და აი ეს ქმნის ზოგადად მე ქვეყანაში იმ ფონს რასაც ჩვენ ესტებანო დაუთორო თქვა გასაკუთრებულ სუფლიოში ეს არა საგურველია ტელევიზია შეიძლება კონდეს პოლიტიკოს შეიძლება არა პოლიტიკოს ტელევიზიაში და ტელევიზიის ფლობა თავისთავად ნიშნავს პოლიტიკაში მონაწილეობას ამ პრობლემის გადაჭრა საგურველია დაბალანსებული საზოგადოებრივი მაუწყებელი რომელიც მიმართაც არის ნდობა. Როცა იმის მიმართ არ არის ნდობა, ესეთი რაღაც ტელევიზიის დახურვა, ტელევიზიის გამოკლება საინფორმაციო სივრციდან რომ ვითომ. ხო, ან იმას რომ არ არსებობა. ჯობია რომ არსებობა. სერიოზული პრობლემაა. ეხლა მე შეიძლება საუბრობდი და ერთი ვიდეო მინდა გავუშვა, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს დაშინება, რაც ჩვენ პრეზიდენტს უსმინეთ 1 ოქტომბერთან დაკავშირებით, რაღაცნაირად ხელისუფლების PR strategii stațiile, mă usminut, chiar și plus majoritar candidat, ca batul Marica Verulașvil, să le sai terenul, te mazi sau grups. Dalian Sudi Kadre, bim afsana, hiram, uaf, rusi, ceașcian, spiegana și taragu, elo de bara. Păi la peridagu, uit de ba, bebo. Asec și la rikiara. Sacu tari tau, uit de ba, uit de ba, sirobat gadlev. Ezek, Jari, Romeli, ce, cu energie, ha, salvatono. Mevi ca uit, presa sa cu risufrosi, da, iseti Kadre, bim afsana, hiram, e zai, fikrob, diro, arbi, argam, gije, guli, ha, asec și tris, mohu, cicali, Romeli, cahnan, verga, ipanis, ho, Kadre, bim afsana, huti, rusi, jaris, ca, ti, rigrigovit, rogora, upa, აი ეს გველოდება ჩვენ. გველოდება ეს მართლაც კი არ. ჩვენ და ეს რას ნიშნავს ეს რომ ესე პირობას გაძლევს ყველაფერი ჩვენ წინა გვაქვს და რაღაცა საშინელი შემზარავი სურათი იხატება და ხლა ეს ძალიან დაახლოებულია პრეზიდენტთან და როგორც მე როგორც მე ხდი ეს მხოლოდ 16 წელს ქალებს ემუქრებათ. დანარჩენებს არ ემუქრებათ, იმიტომ რომ ეს საფუძველია უთობის. ხო არა, ნუ ეხა მარიგა ვერულაშვილს რო უსმენა, მართლა ეხა ამაზე რო სერიოზულად ისაუბრო, მართლა ნუ მე არ ვიცი რა. Gavichul, tratam, nu gavichina, ce le-am, arăt gavichina, tram, agram, pida pe gătu, tram, ies gogo, am și ce le-am, goi mi, ma pati, tram, gamut cum se era, amazitul, ar fi humret, mașin, ce e tonic, ne-am vidit mascara de sac de bebi, vasic, am istma și emin zli, ra, asic, cu slis calebzia, ce midi, har, gamut scăpili, bolul mu da ze ceas mult, da, im s-a spus, gau be dure, ha, se une, vreo, bebo, și e nargina, ha, se mi-e mușa, obdi, presam sa curi suprosata, te litri, ici da, da, este cadre, se exep da, da, mi-e sara pe sara, că te da, giro, ki, rat, cum unda, verula și din artali, ეგეთ რაღაცები ხდება, უფრო მეცას გეტყვით, როგორც ღორებს ასუქებენ, რომ მერე დაკლან რუსეთში სპეციალურად აბერებენ ას ექვს წლამდე ქალებს, რომ მერე იქ რუსის ჯარისკაცები შეუშვან ხოლმე, ეს რა უბედურება, საცხოვრობდა შეხედეთ 9 წლის განმავლობაში. ეს ადამიანი ვერულაშვილი და მისი მსგავსები არიან ხელისუფლებაში. ამის შემდეგ კიდე რა ინფორმაციაზეა საუბარი, უნდა მიხვიდე და ელემენტარული არჩევნები უნდა გააკეთო. იმიტომ
რომ ეს არის ძალიან მარტივი. მე არ მინდა ახლა ხუმრობის და იუმორის გარეშე წარუმიდგინოს ვიღაცამ, ნამდვილად წარუმიდგეს მისინება, მაგრამ ეს ნებისმიერ სიტუაციაში იქნებოდა მართლაც სახუმარო, ეს რომ არ იყოს ხელისუფლების წარმომადგენელი, რომ არ ელაპარაკებოდეს მოსახლეობას ხელისუფლების სახელით. ეს ერთი. და მეორე, მე მინდა შეძლო ჟურნალისტები ვართ და ესე ნუ გავატრიზებთ ესე ყველაფერს. ასეთი კადრების შესახებ რაიმე თუქსვენია, ან თუ იცი რატო არ მიეწოდა ეს კადრები რაიმე საერთაშორისო ორგანიზაციას. ნამდვილად არ მსმენია ხა მარიკა ვერულაშვილისგან გამიკვირდა, იმიტომ რომ წლებია ვიცნობთ მას ყოველთვის კონდა ჟურნალისტებთან შეხება, ხა პრესამსახურში ოფიციალურად როდის იყო უფროსი ვერ ვიხსე, მაგრამ იუსტიციის სამინისტროს იუსტიციის სამინისტროს დროს ხა ომი არ იყო, ომის პერიოდში მე არ ვიცი მარიკა იყო თუ არა პრესამსახურის უფროსი, ის პარლამენტის წევრი იყო და მაინც პრესამსახურის უფროსის ფუნქციას ასრულებდა. ეს უფროსი მართლი არის, მაგრამ კონდა ჟურნალისტებთან შეხვედრა და ხა ვიცნობთ ყველანი და ცოტა რთულია ჩემთვის მასზე საუბარი, მაგრამ აი ასეთი ასეთი რამის თქმა მართლა ჩემთვის არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ესეთი კადრები რო არსებობდეს, ხო აქამდე ალბათ თავის გადაგჭამდნენ და 1000ჯერ გვაყურებინებდნენ პირდაპირ ეთერში, ეხლა შეიძლება ამას არა, მაგრამ რა გვეტყოდნენ რომ არსებობს, ხო 4 წლის მერე ომის შემდეგ ასეთი კადრები თუ არსებობს, არავის უთქვამს ამში, სადაც წარმოუდგენელია. მე რა ხა მე მგონი ჩვენ ამათ იდეას ვაწოდებს, რომ წავლენ სადღაც და დადგავენ ამ კადრებს, ხო გადაიღებენ და მოგვითანენ და გაჩვენენ. რთულია ეხლა მასა. დავით ახმები გიას რომ რთულია ამ შემთხვევაში ამაზე ისაუბრო სერიოზულად. რთულია იმ ხუმრობის გარეშე ისაუბრო ასეთ თემაზე, იმიტომ რომ მართლაც წარმოუდგენელია ხა. ერთადერთი რიცი თქვა შემიძლია, არ ვიცი, ალბათ ეს არის ახალი სლოგანი შეიძლება ნაციონალური მოძრაობის იყოს, რომ აგვირჩიეთ, თორე ყველას გაგაუპატიურებენ. ნუ ამის შემდეგ, ნუ ეს არის ალბათ შემდეგი ნაბიჯი. Ну, მეგობრებო, ხა რეკლამაზე გასვლის უნდა თქვა, რომ აი ჩემ სტუმრებს ეს არ ჯერათ, თუმცა იმ რეალობაში, რომელშიც პრეზიდენტი ღრუბელ-ღრუბელ დადის და ესე იგი თვითონავით ამალებ ამ წელს, ასაკურველ ესეთი რამე სრულიად შესაძლებელია ვირტუალურ სამყაროში, თუმცა სიმართლე რო გითხრათ, დასაფიქრებელია უკეთლიანად, რა ასედი დაემართა ხელისუფლებას, რა და რა ტყუილების სახეობა და რა მოხდა ამისთან, როდესაც რომელიც თითქოს ითხოს განუწყვეტლივ რაღაცა ტყუილების ტყუილების მოგონებას, რომელსაც კაცმარო თქოს არავის არ შეერა. რეკლამა. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენ და ჩვენი სტუმრები არიან ჩეო ბატონო, გია ხეკობაშვილი და ისეთ თემაზე ვსაუბრობთ, ესე იგი და ბოლო ისეთ თემაზე გავედით, რომ ეხლა ეს პარტიას ჩვენ როგორ შევაფასეთ, აკაურობა შევაფასეთ ჩეო მერაბ და ეხლა ვნახოთ როგორ აფასებენ ამას გარედან და უნდა გითხრათ რომ დიდი სახალბილო არ არის და იმედია გია ახლა აქ მაინც და მაინც დიდი სახუმაროთ ამასაც არ ხულობის ხასიათზე ესე ვთქვა აქ არ და ეს არ დაგვაყენებს ესე ეს ამერიკულ დიპლომატი რეკლამას გადიოდა და საკმაოდ ცნობილი ადამიანი კოლუმბის უნივერსიტეტის პროფესორი არის ესეთ იუჯინ პურსო აცხადებს რომ ისე შეთავაზება აქვს რომ ქვეყანა ბრძოლის ველია ხოლო მთავრობა ისე იქცევა თითქოს არჩევნებისთვის კი არა ხალხთან ომისთვის ემზადება. ასევე ის აგზედებს ესე იგი დაახლოებით ამბობს რომ არ ვიცი რა მოხდება ხვალ საქართველოში, მაგრამ ის კი ვიცი რომ თუ არ უშველეთ აუცილებლად განმეორდება ეგვიპტე და სირია. რამდენად ხომ ასეთი პესიმისტურია? არა, ესე ვთქვათ, ვიტყვი არაბული გაზაფხულის საჩქილდეს აუბროს და ეხლა ვისთვის პესიმისტური, ვისთვის ოპტიმისტური, ეხლა არაბეთის ცხოვრობლებს არ მიაჩნდათ მაინც და მაინც ეს პესიმისტური ეგვიპტე და სირია. და არც ეს ამბობს მაინც და მაინც პესიმისტურ ოპტიმისტურს, მაგრამ ამბობს რომ დროზე უნდა შველა იქითკენ მიდის, ანუ ხელისუფლება თვითონ არ დათმობს არაფერს. მე მგონი ამაზე ამახვილებს ყურადღებას. ხო, შეიძლება, ну, პირველი წინ რაც უძღოდა ამ ფრაზას, იმაში ბუთნელი არ და ეთახმა მართლაც ამის არის ბძოლის ვადა და ექცე, ხა ქვების სროლის სროლა ნახეთ და იმედია აი იმ პროგნოზში იმედია არ ახდება და ხა ქვების სროლის შემდეგ ტყუების როლას ჩვენ არ ახმე ასე დრამატულად არ შევხედავ. და გამოდები კიდეც ის პროგნოზი თუ მიაქცეთ ის არც ესე ხო. მე იმედი მაქვს რომ ეს პროგნოზი არ გამართება და მე არ უყურებ ასე დრამატულად. მიმაჩნია რომ ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს ჩვენ წინასაარჩევნოდ. მიმაჩნია რომ ძალიან უსინდისოდ ტარდება წინასაარჩევნო კამპანია, იმიტომ რომ და ძალიან არათანაბარი საარჩევნო გარემოა ქვეყანაში შექმნილი. ფაქტობრივად ოპონენტები ხელისუფლებას ხავს მოხჩობილი და აი ასეთ ვითარებაში ატარებს წინასაარჩევნო კამპანიას, მაგრამ ის რო ეხა აქ რაღაც არაბული გაზაფხულ სირია და ომი გვექნება, ასე მე არ უყურებ მაინც ამ საკითხს. ну кое что тоже я вот так сумлелат та цар уда გამოაცხადოთ. არა, მაგას არ ვაპირებ. ყველას აქვს უფლება კონდეს თავისი პესიმისტური პროგნოზი. ხელისუფლება გვიხატავს ამ განუწყვეტლივ შემზარავ სურათს, თქვათ, ამ ვითარებაში. და როგორ ფიქრობ გია, თქვათ, როგორი ვითარება იქნება, ისე რომ წარმოვიდგინოთ ხელისუფლების გამარჯვების შემთხვევაში, როგორ გაგზელდება?
როგორი სურათი ქვია მაშინ? ხო, ნიჯერ. დიას მაგის წარმოდგენა უჭერს ალბათ. არა, არა, არ მიჭირს. მაგაზე ფიქრი არ მინახომე უბრალოდ, თუმცა რა თქმა უნდა, ძალაუნებურად ეს აზრები თამში მოდის და მოდის, რა შეიძლება მოხდეს. ეს იმაზე იქნება დამოკიდებული, რა ნაბიჯების გადათმა დაჭირდება ხელისუფლებას. აი, როგორი ქვეყანა იქნება? როგორი ქვეყანა იქნება? Tu manamde იყო და რესტორნების ფლობელებს ერთ ღამეში მოძდიოდა თავში აზრად, რომ მისულიყვნენ და ეჩუქნათ ერთ ნოტარიუსთან თავისი ბიზნესების სახელმწიფოსთვის, მე უკვე მასობრივად წამოვლენ მოქალაქეები, რომლებიც საკუთარ ჯერ აგარაკებს აჩუქებენ, სახლებს აჩუქებენ. Ну, ბიზნესები იმ დროს ის უკვე გაჩუქებული იქნება. მე ამაზე არ ხომობ. Მე აბსოლუტურად სერიოზულად საუბრობ, იმით რომ წეგანდელი რა თქმა უნდა ბატონ სააკაშვილის, რომ ეს ადამიანები და იქ მარტო პოლიტიკურ ოპონენტებს არ გულისხმობ და იქ გულისხმობ და ყველა თლიანად კრიტიკულად განწყობილ მასას. მათ არჩევნები იმდენად ძვირი დაუშვებათ არჩევნების მოგება, რომ შემდეგ როგორც ფინანსურად, ასევე ნებისმიერი რესურსი მათ უნდა ამოიღონ და ამისათვის ყველაფერზე იქნებიან წამსვლელები. თუმცა ერთი რაღაც მინდა თქვა, რომ თუ ამათ არჩევნებში გაიმარჯვეს, მე ზუსტად ვიცი ქვეყანაში არსებული განწყობა და შემიძლია თქვა, რომ თუ ამათ არჩევნებში გაიმარჯვეს, ეს იქნება უდიდესი გაყალბების და უდიდესი უსამართლობის ფასად. და ამის შემდეგ, როცა საბოლოოდ მათ დასავლეთის თვალში და ყველა თვალში უკვე ჯვარი დაესმევათ, მათ დასაკარგი აღარაფერი ექნებათ და იქნებიან ყველაფერზე წამსვლელები. მე ძალიან ცუდ პროგნოზს ვაკეთებ. საზოგადოება მე ყველაფერი იცის ძალიან კარგად. ძალიან ბევრი ადამიანი ამაზე ფიქრობს და ამ შემთხვევაში აი ესაა ყველაზე ცუდი ჩვენს დღევანდელ ყოფაში, რომ ორ შიშს შორის უწევს არჩევანის გაკეთება, შიში იმისა, რომ ხელისუფლება დამში სამსახურიდან გამანთავისუფლებს, თუ მე მას ხმას მივცემ და აი ამ შის ვერ დაძლევ ხმას მივცემ, სამაგერად მე მომავლის ეშინია ამ ხელისუფლების ხელში. ასე რომ დღეს არის ქვეყანაში არანორმალური განწყობა, არანორმალური კლიმატი და მე არ ვიცი კიდე რა შეიძლება გაკეთდეს, რა შეიძლება გამოვიდეს. ძალიან ცუდად მახსენდება ეგზიტ პოლები, რომელსაც ესენი აუცილებლად გამოიყენებენ არჩევნების დღეს და არჩევნების წინას და რა შეიძლება, რა თქმა უნდა. Ანუ ამ შემთხვევაში საქმე მარტივადაა, მაგრამ მედია ეგზიტპოლებიც არის ხშირად და აი ამიტომ მსვავხას ნერაბრო ესენი რაზე არიან წამსვლელები, უნდა მოხდეს წინასწარ ამის გათვლა და ამის სამშხამის საწინააღმდეგო პრეპარატების შემუშავებაც ალბათ იმედია პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან შეიძლება. მე შეცხვეს ყოველდღიურად, ახლა თქვენ ყოველდღიურად გიდეთ პულსზე, გიდეთ ხელი ფაქტორი და შენი ზოგადი პროგნოზი როგორი იქნება, თქვა ეს საინტერესოა თავის თავში. პროგნოზი უმადური საქმეა როგორც ამბობთ. არა, უმადური არის, მაგრამ აუცილებელია. არა პროგნოზირებადობა არის კატასტროფა. ხო, ნუ მე ვფიქრობ არ მინდა წარმოვიდგინო ასეთი რამ. მართლაც, როდესაც სამი შეკითხვას რო თუ ხელისუფლებამ წააგო რასიზამს, ის დათმობს ხელისუფლებას. ნუ თუ ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, რომ ხელისუფლებას ასე უყურებთ, რომ ისინი არიან ყველაფერზე წამსვლელი და გადაწერიან ომი დაიწყონ ამის გამო. ხო, მე პირველი ხა გამახსენდა პირველი შეკითხვა შეთანხმებაში და შენ პირველ თქვი რომ დემოკრატია ჩემთვის დასრულდაო. დემოკრატია არ არის, დემოკრატია რა? არა, ხუთი დემოკრატია ხა გამძლელი. საინტერესოა. არა, მოდი მაშინ ცოტა შორიდან დავიწყებ. დასაწყისში გადაგვიწვიეთ წალი და ეხლა. ხო, შორიდან დავიწყებ. დემოკრატია დასრულდა, იმიტომ რომ ჩემთვის დემოკრატიის მთავარი გამოვლინება არის იმ ასე ვთქვათ, არ შეზღუდვა მასმედიის. ჩვენ დღეს ვერ ვიტყვით რომ მასმედია არის აკრძალული ქვეყანაში. მაგრამ მას შემდეგ რაც იმედის ის ამბები მოხდა, ხო, მასმედიის დამოუკიდებელი მედიის გავრცელების არეალი შეიზღუდა მინიმუმამდე და ამას უწოდეთ ჩემთვის ეს არის დემოკრატიის დასრულება. და სწორედაც უწოდეთ და გია ფიქრობს ახლა რომ როგორ მოხდება არადემოკრატიული ხელისუფლება, როგორ გადასცემს აი ეს მოდელი როგორ არის? ჩემი მოდელი აქ ცოტა რუსებს შერცხვებათ და გადასცემენ არამგონი. ჩემი მოდელი ამ შემთხვევაში არის ძალიან მარტივი. მე ვფიქრობ რომ ოპოზიცია უნდა იბრძოლოს თანამიმდევრულად და ის უნდა იყოს თანამიმდევრული. მე მიმაჩნია რომ ოპოზიცია ამ შემთხვევაში ძალიან შეცდა, როდესაც აი წინასაარჩევნო გარემოზე არ გააკეთა ძალიან დიდი აქცენტი. მე ვფიქრობ ქართული ოცნების ეს აღებული გეზი, რომ ჩვენ ყველანაირ პირობებში მოვიგებთ არჩევნებს, ეს არის არასწორი გეზი ჩემი აზრით. მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას გარდა თავისი პროგრამების წერისა, მთელი ამ ხნის განმავლობაში პარალელურად უნდა ქონოდა აქცენტი საარჩევნო გარემოზე. მას იმ დღიდანვე უნდა გაეპროტესტებინა ის დრაგონული კანონი, რომელიც დაფინანსებასთან დაკავშირებით მიიღეს და არ უნდა შეშვებოდა, სანამ მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები ამაზე არ გააკეთებდნენ აქცენტს. მაგრამ ქართულმა ოცნებამ გამოვიდა თქვა, რომ არ არის პრობლემა, ჩვენ მოვნახავთ დაფინანსების გზებს. აღმოჩნდა, რომ დღეს იძახიან, რომ ფული არ აგვაქვს ანგარიშზე და გუშველეთ და დაგვეხმარეთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციის სტრატეგია იყო არასწორი. მათ თავიდანვე უნდა ეთქვათ, რომ საარჩევნო გარემო არის საშინელი. მე მესმის, რომ
როდესაც ჩვენ ამურჩეველს ეუბნებიო საარჩევნო გარემოებაში საშინელი მას შეიძლება დაუკარგო არჩევნებზე მოსვლის სურვილი, მაგრამ ეს ჩვენ კი არ უნდა უთხრა არჩევნების წინა დღეს არჩევნებამდე 6 თვით ადრე და 1 წლით ადრე უნდა იბრძოლო ამის გამო და ამურჩეველს მობილიზება ამისკენ უნდა გააკეთო, არ მარტო ამურჩეველის არამედ საერთაშორისო საზოგადოებებს და ჩვენ შეიძლება მიგვიღწია იმისთვის რომ წინა საარჩევნო გარემოყოფილიყო უკეთესი. აი ეს ჩემი აზრით არის არათანმიმდევრულობა ოპოზიციის. ერთი მხრივ შენ ამბობ რომ მე ყველანაირ გარემოპირობებში უნდა წავიდე ჩვენ არჩევნებზე და მე ამბობ რომ იცი რა არჩევნები თუ გაყავ და მე ამ არჩევნებს არ ვახიერებ. დიდი ბოდიში თუ წახვედი ასეთ პირობებში არჩევნებზე, მაშინ კეთილინებ და აღიარებ და მიმაჩნია რომ არჩევნები უკვე გაყალბებული იყო იმ დროს როცა ეს კანონები მიიღეს. შენ უკვე გაყალბებულ არჩევნებში მიდიხარ. ასე შეიძლება გაყალბებული არჩევნები რატო უნდა ვაღიაროსო მაგრამ ადამიანი. ხო, მაგრამ უკვე გაყალბებულ არჩევნებში მიდიხარ. ასე წინა საარჩევნო გარემოში შეუძლებელია ჩვენ რას ვეძახით არჩევნების გაყალბებას მარტო ბულეტენების ჩაყრას? არა, ჩვენი წინა საარჩევნო ხო, აი დაშინებას ვეძახით. ამას ვეძახით. ასეთ გარემოში როდესაც მიდიხარ არჩევნებზე, გაყალბებულ გარემოში მიდიხარ არჩევნებზე, ხო? მაშინ შენ კეთილინებ და აღიარე, მაშინ არ უნდა წახვიდე ასეთ გარემოში არჩევნებზე. შენ გარემოზე უნდა იბრძოლო. შეიძლება ეს იყოს რასაც შეიძლება შეიძლება უფრო თანმიმდევრულად ჩანდეს, თუმცა შეიძლება ეს იყოს მოკლეგზა რევოლუციისკენ, შეიძლება უფრო გამწვევებას ნიშნავდეს, მაგრამ მოდი ახლა ცოტა შედარებით დასასრულს ვახლობით, უფრო შედარებით თითქოს მსუბუქთებაზე გადავიდეთ. ერთი ვიდეო მინდავნახოთ, ოღონდ ძალიან გული დაწყდება თუ მეტყვით, რომ ესე ვთქვათ, მიშინარსი, ესე ვთქვათ, თქვენთვის დაუჯერებელი აღმოჩნდება, ალბათ ანახი აქვთ, მაგრამ მაინც. როცა ჯიბო მალავდა სტალის სახლში, ჟანდარმებმა შემოარტყა ალყა და ბიბიაჩემის დედა თამარა მაჟრომეც მაშინ იყო 8 წლის, აი ესე ხელჩაკიდებულმა გამოიყვანა სტალინი უკანა ფილიკებით ჭიათურაში. და ახსოვს რომ ბებეჩი მიყვებოდა ძალიან სველი და ძალიან კანკარა, აი მთელი სახეული ცახცახებდა, ძალიან შეშინებული კაცი და ბეჭდებას ტოვებდა და შიშარა კაცი. Ну, ах, ძირფას ისტორიულ წყარო შევიტყეთ, ესე იგი გარდა იმისა, რომ 8 წლის ბებია გააპარა ჭიათურის გზა ცნობია, რომ სტალინმა არ იცოდა, ცხრუკეთიდან ეს თითქმის დაუძლებელი ამოცანა იყო, მაგრამ ხოლმე სიმბედიდან იცოდა, გამოპარვა ხოლმე რამდენჯერმეა გამოპარული, მაგრამ მეტეხის ხიდანაც, მაგრამ ეს და დიდი ძიშის ფასად უჯდებოდა ასე შემდეგ და ბანკებსაც ეცემოდა, მაგრამ აიც ეშინოდა, მაგრამ აი ორივეს გეკითხებით, არასდროს საყובה სააკაშვილი არც ეს ისტორიას თუ ის რაღაც დატვირთვას არადებს და ماشي რაღაცა ყოველთვის აქვს ხოლმე ცნობიერი ქვეცნობიერი და ხომ არ უნდა აქ ესე ვთქვა დახوارდებს ის და ტვირთვა რომ შიში ოხერია და ნებისმიერ ადამიანს მათ შორის სტალისაც კი შეიძლება ისე შეეშინდეს რომ სულ შიში სოფში ცურავდეს ისე რომ 8 წლის ბავშვმა უთხრას რომ ბიძია სტალინი ხლა ნუ ტირი ხარ და ნუ თვითი ხარ და ნუ კანკალებს შე რევოლუცია გაქვს მოსახდენია ხო ნუ ათავს აქ ორი მომენტია რა თქმა უნდა პირველი რა თქმა უნდა ნუ პირველი ის არის რა რომ თავის თავს სტალინი იყო შიშარა და ხა მე გორში რო იქ ფორთხავდი და რაღაცა ეგ რა მოხდა თან იქ რეაქტიული თვითფრინა და მეორე მხრივ არის კიდე ეს მომენტი რომ ეგ 8 წლის ბავშვმა ჟანდარმებს გაარიდა ასე შემდეგ ანუ მე გეუბნება სააკაშვილი გმირული გენეტიკა მაქვს, მე გენეტიკურად გმირი ვარ, მე გენეტიკურად ლიდერი ვარ. ბებია ჩემის ბებია 8 წლის ბავშვი სტალინს იცავდა. მე ყველანას დავიცავ, რა თქმა უნდა, რაზე ალაპარაკი. ბრავხა სერიოზულად ვისაუბროთ ამაზე, კაცი არის ცრუპენტელა, მე მგონი იკეთებს ეგ. არა, არ ფიქრობთ მაგას? მე მგონი უნდა ისაუბროთ, იმიტომ რომ ბერა შეიძლება ეს არ შეიძლება, მე უნდა გითხრათ რომ ამ ჟანრს მე ასე თუ ისე, მაგრამ ეს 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 ფსიქიატრების საუბარია. ეს თუ ხდებოდეს გვატემალაში, მერაბ და შეიძლება საუბარში უნდა ვაღიაროთ შედეგები, უნდა ვიცოდეთ მერაბ შევთავაზოთ. ჩვენ აი ეს არის რეალობა. ჩვენ ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ, სადაც ამას ვიყვებიან და ამას ძალიან ბევრჯერ მოგვიყვებიან. ჩვენ ვიხუმროთ ამაზე, როგორი თემა ვირჩიოთ. არა, მე ვფიქრობ რომ უნდა ვიხუმროთ, ხო? იმიტომ რომ ასეთ თემებზე სერიოზულად ლაპარაკი შეუძლებელია, თუმცა სერიოზულ თემებზეც შეიძლება ხოლმე ხუმრობა, იმიტომ რომ ხუმრობა ყოველთვის კარგია და როდესაც ადამიანი ხუმრობით საუბრობს, ეს არ ნიშნავს, რომ ის არასერიოზულად საუბრობს, ხო? თუ არ ვცდები, ნილს ბორი ამბობდა, რომ ზოგიერთი საკითხი ისეთ სერიოზული მასზე ხუმრობით საუბარი გარეშე საუბარი შეუძლებელია. მაშინ ასე დავამთავროთ და ჩემი ორი სერიოზული იყოს, კი ბატონო. კი აიკობაშვილი და ბოკიოგაც საუბრობია, ასე იგი, მერაბი წრეველი იყვნენ. და ამათ ყოველდღე უდევთ პულსზე ხელი, რადგან თქვენ გეუბნებით ბატონებო რომ უნდა ვიხუმროთ და ესეთი დრო დადგა ქვეყანაში ვიხუმროთ და ფილოსოფების ყველა გამონათქვამს შევაგებო ჩვენი ჯანსაღი სიცილი. ჩვენ ხვალ შევხვდებით 8 საათზე მორი კონსილიუმში.